შემდეგ 3 წელიწადში თუ თქვენი მხარდაჭერა მექნება, მე ამ ქალაქში უნდა მოვიტანო გარდა სახელმწიფოს მხრიდან მოტანილი ფულისა, რასაც სახელმწიფო მოიტანს, მოვიტანო 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია. რამოდენიმე მსხვილ პროექტში პლუს რუსთაველების მცირე და საშუალო ბიზნესის მხრიდან, ვისაც სურვილი ექნება მათი თანამონაწილეობით შექმნილი პროექტები, პლუს ქართველები, რომელსაც ზოგადად მოუნდებათ რუსთავში რაღაცის გაკეთება. ამ 100 მილიონი დოლარით მე მინდა შევქმნა 10000 სამუშაო ადგილი. ეს 10000 სამუშაო ადგილი არის გარანტირებული, ეს ვთქვათ, ვალცავალდებულ 100 მილიონს ჭირდება, ვთქვათ 10000 სამუშაო ადგილს ჭირდება 100 მილიონი, ერთი ადგილის შექმნა ჭირდება დაახლოებით 10000 დოლარი. ამ პრინციპიდან ვლაპარაკობ. 10000 შექმნის პირობებში რუსთავში არ იქნება ადამიანი, ვისაც მუშაობა უნდა, მუშაობა შეუძლია და სამსახურს ვერ იპოვის. მეორეა კვალიფიკაციის ასპექტი. შეიძლება ყველა უმუშევარი დღეს არ იყოს მზად, რომ აიღოს ის პროფესია, რომელიც იქნება ბაზარზე შეთავაზებული. ამისთვის უნდა შევქმნათ გადამზადების ცენტრები. ამისთვის ადამიანებს წინასწარ შევთავაზებთ, რომ არის ეს ვაკანსიები და პირველი დაკმაყოფილება ამ ვაკანსიებით დაიწყება რუსთაველებით. და რუსთაველები